ის ვაკეთებ ეს სისტემები ძაა. ან 10 დღის შემდეგ ეფექტურობა იქნება ძალიან მაღალი 10 დღის განმავლობაში. მოიწევ მაისში ვაშებზამბე შარშენ გასულწებს ხონდა ჩამოტანილი თბილისიდან ზამალი. ეს პირველი ზამლობის ზამალი თბილისიდან ხონდა წამოღებული, შარშან გაყინული იყო და აღარ გამოიყენებია. არ იყო გადაგასული და გადაწყვიტა წელს პირველი ზამლობა ჩამეტარებინა. დაახლოებით ჰექტარზე გამოიყენა 500 ლიტრი ზამალი. მეორე ზამლობა გავაკეთე ივნისის ასევე 15-ში. აური ეს დარეგებული ზამალი. ეს რაც ფაროსანას წინააღმდეგ დაარიგეს ხო საბზო. ფაროსანას და სიდამპლეზე ნაცარეს. სულ სამი ისა პრეპარატი გამოვიყენე. ანუ კომბინირებული წამლობა ჩავატარე. კომბინირებული წამლობა ჩავატარე, ეგეც ჰექტარზე 500 ლიტრი. მესამე წამლობა გავაკეთე 10 ივლისი. კომბინირებული გავაკეთე ეგეც. ანუ ამასთან ერთად სასუქებს ვაძლევდი რა, ორჯერ გაყოფილი, ორჯერ გავუყევი. შემოდგომაზე მქონდა ნოემბერში მიცემული კალიუმი და ფოსფორი და გაზაფხულ მაისში თვეში მივეცი აზოტი და ივნისის ბოლოს მივეცი კიდე აზოტი.